ჯგუფის ფლაიერები, ესთეტიკური ცენტრი არის, სხვადასხვა ჩვენ ვიყავით, გავეცანეთ პროცედურას, ძალიან კარგი იყო, დიდი მომსახურება, მობრძანდით, არინანებთ. დღეს ვეცადეთ დავალებას მაქსიმალურად კარგად გამერთვა თავი, მივიღე 20 ხმა, ასევე მიიღო 06-მა ნინი 20 ხმა და 16 ნომერმა მარი. დღეს დავალებას კარგად გავაკეთე თავი, მივიღე პლუს 20 ხულა, ჩემთან ერთად ორმა გოგომაც მიიღო პლუს 20 ხულა, ძალიან მომხარია და დიდი მადლობა.